ხავა. ყოველდღიური სასმელის კრებითი სახელი და მსოფლიო კულტურის განუყოფელი ნაწილი. ჩვენ ვაკეთებთ მართლა ყველაზე კარკავეს. ეს ძალიან სერიოზული განაცხადია. რა ხასიათის მატარებელია ყავის თითოეული სახეობა და ვირჩევთ თუ არა მას ჩვენი ხასიათის მიხედვით. ძალიან საინტერესოა, როგორ კეთდება, აი კარგი ყავა. დღეს საღამოს 7 საათზე. ერთი ჭიქა ყავას და შუა დღემდე ცოცხალი ვარ. ვახოსთან და თამთასთან ერთად გაეცანით უნიკალურ რეცეპტებს და ისწავლეთ კოფი არტი, ანუ ყავაზე ხატვის ხელოვნება. გურმანია პირველზე.